სიღნაღის ისტორიულ-ეთნოგრაფიული მუზეუმი იაპონელი მხატვრის იჩირო კიკუტას ნამუშევრების გამოფენას მასპინძლობს. საგამოფენო სივრცეში ხელოვანის მიერ წარმოდგენილია იაპონური ტრადიციული, ეგრეთ წოდებული ბრინჯის ქაღალდზე შესრულებული ათობით ესკიზი. მხატვრის შემოქმედების ორიგინალური სტილი ბუნებრივ მასალებზეა დაფუძნებული. გამოფენა დამთვალიერებელს 20 მაისამდე უმასპინძლებს. დღეს ჩვენს მუზეუმში წარმოვადგენთ იაპონური ხელოვნების ნიმუშების შესანიშნავ გამოფენას. ეს გახლავთ მენით მხატვრობის შედევრები, ავტორი გახლავთ იჩირო კიკუტა, რომელმაც დაგვდო პატივი და საქართველოში სამ მუზეუმში წარმოადგინა თავისი ნამუშევრები. ბათუმში და თბილისში ზურაბ წერეთლის მომაში იყო წარმოდგენილი ეს გამოფენა. გვაქვს პატივი საზოგადოებას დღეს ჩვენთან სიღნაღის მუზეუმში წარუდგინოთ იჩირო კიკუტას მენლით მხატვრობის შედევრები. ჩემთვის ეს გამოფენა მართლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ბავშვობიდანვე დაინტერესებული ვიყავი იაპონურ კულტურით, მხატვრობით და ამ გამოფენაზე მოხვედრა ჩემში ძალიან ბევრი ემოცია გამოიწვია და იმედი მაქვს, რომ მომავალშიც ესეთ ადგილებში მოვხვდები.